საქართველოს საპარლამენტო არჩევნებამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება, თუმცა პოლიტიკური პარტიების აქტიურობა არ შეიმჩნევა. ჯერ კიდევ პრობლემა პოლიტიკური სუბიექტების წინა საარჩევნო პროგრამების მიმართ ცნობადობა. საქართველოს სახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გორის ოფისში საკუთარი დაკვირვების შედეგად აცხადებენ, რომ აუცილებელია მოსახლეობა იცნობდეს პარტიების პროგრამებს, რათა მათ სწორი არჩევანი გააკეთონ. ქეთი ბებიაშვილი აქვე დასძინს, რომ თუ საარჩევნო უბნებზე ამომრჩეველი რაიმე სახის დარღვევას დააფიქსირებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს ან სამართალ დამცველებს მიმართონ. საქართველოში საპარლამენტო არჩევნები 26 ოქტომბერს გაიმართება. წინა საარჩევნო პერიოდი არ გამოირჩევა ძალიან დიდი აქტიურობით პოლიტიკური პარტიების მხრიდან, თუმცა არის შეინიშნება ეს აქტიურობა და ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობამ ყურადღება გაამახვილოს წინა საარჩევნო პერიოდში. რა სახის საარჩევნო პროგრამა აქვთ საარჩევნო სუბიექტებს იმისათვის, რომ მათ სწორად ჩამოიყალიბონ მოსაზრება, თუ რომელ კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტის მიმართ უნდათ თავისი ნების გამოხატვა. სხვა დანარჩენ შემთხვევაში ჩვენ, როგორც სათამკვირვებლო ორგანიზაცია, ვახორციელებთ როგორც წინა საარჩევნო, ასევე არჩევნების დღის მონიტორინგს და არჩევნების შემდგომ პერიოდში შემაჯამებელი ოქმის შედგენამდე და შესაბამისად, თუ მათთვის მოსახლეობისთვის არის ცნობილი ან გახდება ცნობილი გარკვეული დარღვევების შესახებ, შეუძლიათ მოგვართონ და მოგვაწოდონ შესაბამისი ინფორმაცია.